ნაციონალური არხები ბერა ივანიშვილს სარეკლამო ეთერის ყიდვაზე უარს ეუბნებიან. ტურნეს ორგანიზატორი აცხადებს, რომ მათ რუსთავი ორ საზოგადოებრივ მაუწყებელსა და იმედს სარეკლამო დროის შესყიდვის მიზნით მიმართეს, თუმცა მათთან დაუსაბუთებელი უარი მიიღეს. სარეკლამო დაკვეთის მიღებაზე ასევე უარი განაცხადეს სხვადასხვა კერძო სარეკლამო კომპანიებმა. სათია ხელაია აღნიშნულ უარს პოლიტიკურ მოტივს უკავშირებს და განმარტავს, რომ ბერას კონცერტები სხვადასხვა ქალაქებში კვლავ გარცელდება. 23 აგვისტო. ეს ბერას საკონცერტო ტურნეს ამსახველი ერთ-ერთი სარეკლამო რგოლია. მისი რამდენიმე ტელევიზიის სარეკლამო ბადეში მოხვედრის თხოვნით ტურნეს ორგანიზატორებმა კომპანია General Medias მიმართეს. ეს ის კომპანია, რომელიც დამკვეთის მიერ ნაღით სარეკლამო დროს მედიას სივრცეში ანაწილებს, მათ შორის რუსთავი ორზე, იმედსა და საზოგადოებრივ მაუწყებელსა. ეს ტურნე არ წარმოადგენს პოლიტიკურ რეკლამას და არის სოლო შემსრულებლის ბერას კონცერტები სხვადასხვა რაიონში. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ აღმოჩნდით გაუგებარი და არაჯანსაღი პროცესის ნაწილი და ვთვლით, რომ პოლიტიკური ნიშნით გვეთქვა უარი სარეკლამო კამპანიის წარმოებაზე. General Media-დან დამკვეთები იმ კომპანიებში გადაამისამართეს, რომლებიც სარეკლამო რგოლების ბიუჯეტსა და სატელევიზიო სივრცეში განთავსების განრიგს ადგენენ. თუმცა ამ კომპანიებიდან ტურნეს ორგანიზატორებს აცნობეს, რომ General Media რეკლამების განთავსებაზე უარს ამბობდა. მე წავედი სარეკლამო სააგენტოებში და რომელსაც პირველად მომეწოდა ეს ბიუჯეტი, გავაკეთეთ ეს ყველაფერი და პასუხად მივიღეთ არა. საბოლოოდ ბიუჯეტის გაწერის შემდეგაც. პასუხი არ მიგუღია ოფიციალურად, მაგრამ ეს იყო ტელეფონით ვისაუბრეთ. General Media-ში აცხადებენ, რომ ბერას სატელევიზიო რგოლების განთავსებაზე უარი არ უთქვამთ. უშენ მივიღეთ წერილი გენაცალი, ვარი ჩვენ არ გვითქვია, გადავაგზავნეთ ახლა არხებზე. ველოდებით პასუხს და უშაბათს სამუშაო დღის განმავლობაში პასუხს გაგცემენ. ბერას ტურნეს ორგანიზატორებს იმედი არ აქვთ, რომ ოფიციალურად გაგზავნილ წერილზე დადებით პასუხს მიიღებენ. ამბობენ, რომ მათი მიზანი კონცერტების ანშლაგების ჩატარებაა და ამას ისედაც მიაღწევენ. თუმცა მათ პრობლემები კონცერტის ჩატარების ადგილთან დაკავშირებითაც ექმნებათ. მერიამ უკვე განაცხადა, რომ ბერას თბილისში რუსთავაზე კონცერტის გამართვის უფლებას ვერ მისცემს და სხვა ალტერნატიულ ხარჯს შესთავაზებს.